არავინ არ აყვანს. რას ვითხოვთ? გაუმჯობესებას ცხოვრების პირობების. პენსიების გაზრდას. პენსიების გაზრდას. განა მარტო პენსიონერებისთვის, ხო არიან დავრდომილებიც არის და კაცო, პატარა ასაკის პატარები არიან და ინვალიდები არიან, იმათ დახმარება ხო უნდათ? უნდათ, რა ვიცი, რა ცხადია. მოხუცები ვარ ჩვენ ახლა მკურნალობა გვინდა, წამლები გვინდა და ეს ყოფნის ადამიანს. დღევანდელი ღონისძიება ესე არის პენსიონერთა შეკრება, მხარდაჭერის დემონსტრირების მიზნით, მხარს უჭერენ პენსიონერები ქართული დასის მიერ მომზადებულ ორ კანონპროექტს. უნდა იყოს საარსებო პენსიის ზღვარი, საპენსიო ასაკი არ უნდა გაზრდილიყო ხუთი წლით არავითარ შემთხვევაში, რადგან ეს იყო პენსიონერებზე გაკეთებული ეკონომია და მეტი არაფერი. ამიტომ ჩვენ, როგორც გუშინ ქართულ დასთან ერთად შევთანხმდით იმაზე, რომ საკანონმდებლო მიმართულებით, საპარლამენტო მუშაობით ერთ აზრზე და ერთი მიმართულებით გავაგრძელებთ ამაზე ბრძოლას.